ეს კომბალი ჩემი ხელით გამოთმილი და ხელფერ გახლებ ჩემო ოჭრელა ათვინგელი თუ რამელა აბაბინ მე გაგეკაროს თავში დაწყებ კომბალს ყველას. ძალიან მაგარი უსკრულია საზოგადოებაში. არი მდიდარი, ვერ გაიგებ როგორ გამდიდა, ხო და ეს მდიდრები პატრიოტობენ. გაუნაწილე ეს იმდენ ვასაძია თუ რა, გაუნაწილე რე დალოცილო და ვიპატრიოტოთ რა. ეხლა შე რომ მილიონები გამიებ, მომეცით მილიარდელი და მეც ვიქნები პატრიოტი ნებისმიერი მაპუტუ ქვეყნისა. რა არის ეს? ღატაკებს პატრიოტიზმი, მდიდრებს დასავლეთი და კომბალიც გამოთლილი აქვს რომ აწართვა სიმდიდრე. ჯაკცხებს.